თბილისი საქალაქო სასამართლომ ებრაელი ბიზნესმენების სისხლის სამართლის საქმის განხილვა დაასრულა. ზევ ფრენკელს 6 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა, მასვე დამატებითი სასჯელის სახით სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ 100,000 ლარის გადახდა დაეკისრა. რონი ფუქს თავისუფლების აღკვეთა 7 წლის ვადით შეეფარდა და დამატებითი სასჯელის სახით 500,000 ლარი დაეკისრა. კანონმდებლობის თანახმად საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება შესაძლებელია გასაჩივდეს სააპელაციო წესით თბილისის სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატაში, განაჩენის გამოცხადებიდან ერთი თვის ვადაში. ზევს და ფრენკელს ბრალად სახელმწიფო მოხელისთვის ქრთამის მიცემა ედებოდათ. ხაზგასმით მინდა აღნიშნო და გითხრათ, რომ დაცვის მხარემ ვერ წარმოადგინა ბრალდების გამაბატილებელი ვერცერთი მტკიცებულება, შესაბამისად სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და ისინი დამნაშავედ ცნო ქრთამის მიცემის ბრალდებაში. შესაბამისად განუსაზღვრა სასჯელების, კერძოდ ფუქს 7 წლის თავისუფლების აღკვეთა და 500,000 ლარის ჯარიმის გადახდა, ხოლო ფრენკელს 6 წელ ნახევრი თავისუფლების აღკვეთა და 100,000 ლარის ჯარიმის გადახდა.